შენი ერი თავისი ისტორიული მსვლელობის გზაზე მიუახლავდა კიდევ ერთ გზაჯვარედინს და დგას არქეवानის წინაშე, რომელიც თავისი არსით ცდება წმინდა პოლიტიკურს და ხდება ეგზისტენციალური ნიშნელობის. მრევლის ნაწილი უკმაყოფილოა პოლიტიკაში სასულიერო პირების ჩართულობით. ნაწილი კი ითხოვს, რომ ეკლესიამ დაასახელოს კონკრეტული პიროვნება, ვისაც ერი უნდა გაყოს. მაგრამ შვალედური გზაგადის არა რომელიმე პიროვნების მიმართ ბრმა მინდობაზე არამედ იმაზე, თუ რამდენად მოდის პირველ რიგში მისი ხედვები კრისტიანობასთან შესაბამისობაში. ჩვენი წინამდებარე არჩევანი გამოირჩევა თავისი სიცხადით და არამრავალფეროვნებით, რადგან პოლიტიკურ ასპარეზზე ძირითადად გამოიყვეთა მხოლოდ სამი სახეობა. ერთი პოლიტიკური არენის რევანშისტვის ემზადება იმ pseudolibéral ძალთა ნაკრები, რომელთა ცხელი მოაწერეს გარყვნილების პროპაგანდის LGBT მემორანდუმს, რაც მათი მხრიდან ღმრთის მებრძოლეობის შეუნიغبავი დადასტურებაა, ხოლო მათი მხარდაჭერა დიდი უბედურების მომტანი იქნება, არა მარტო ცალკეული პიროვნებებისა და მათი ოჯახებისთვის, არამედ თੁკი ამას საყოველთაო ხასიათი მიეცემა, მთელი ერისთვისაც. 2. პოლიტიკური არენის ჩესანარჩუნებლად ემზადებიან ისინიც ვისაც ეს არენა ბოლო 10 წელულზე მეტი ხნის განმავლობაში უკავიათ და რომელთა საქმიანობის ناقოფიც უკვე ვიგემეთ. აღსანიშნავია ის სასიკეთო ძრები და ნაბიჯები, რომლებიც ამ ბოლო დროს ნეფსით თუ უნებლიედ გადაიდგა რიგსაკითხებთან დაკავშირებით, მათ შორის ლგბტ პროპაგاندის საწინააღმდეგოდ, რაც ერს ფიზიკურ სულიერი განადგურებით ემუქრება. თუმცა ერს ასეთი განადგურებით ემუქრება ნარკomania და სათამაშო ბიზნესიც. რომელმაც უამრავი ოჯახი გააუბედურა და ადამიანები თვითმკვლელობამდე მიიყვანა. ნარკოტიკების დეკრიმინალიზაცია და წახალისება კი ის თემაა, რომელსაც დღევანდელი ხელისუფლება მხოლოდ წინას ვერ გადააბრალებს და ის ამაზე დღემდე დუმს. ხალხში გაჩნდა დიდი იმედგაცრუება და უნდობლობა უამრავი სრულ დაპირებისა და ორმაგი სტანდარტების ფონზე რამაც მრევლის ნაწილში სამართლიანად გააჩინა ეჭვი იმად გულწრფელობაში ვინც ბოდიშ სიხთის სხვის შეცდომაზე და საკუთარზე არა შეიძლება ვინმემ ეს დასავლეთიდან მომდინარე წნეხი დაამარტლოს მაგრამ ჯერ ერთი ადამიანის წნეხის გამო ყოველფერზე არ უნდა წავიდეს. ამჟამად როცა ეროვნულ ცნობიერებას საფრთხე დაღარtwilio და იმავე დასავლეთ რიგ საკითხებში უკვე აშკარად და უპროფესიოზულად დაუპირისპირდი. ამისი საჯარო ახსნა გარმარტებისა და ეკლესიის წინაშე ბოდიშის მოხდაში რაღა გიშლის ხელს? გამომდინარე აქედან რჩება ესეთი შტაბეჭდილება, რომ თავარი მიზანი არის არა ერის გადარჩენა, არამედ პირადი კეთილდღეობა, რომელიც საბედნიეროდ რაღაც მონაკვეთებში ძალაუნებურად ემთხვევა სახელმწიფო ინტერესებს. სამი, პოლიტიკურ ареნაზე გამოსასვლელად ემზადებિયાન ისინიც. ვინც ჯერ არ გამოსულა ნ ამ ареნაზე, მაგრამ მადლობ აღმერთს გააჩნიათ ქრისტიანული იდეოლოგია, რაც 10 წლეულებია არ გვახსოვს. და რაც მთავარია თავიანთი ბრძოლითა და ჯურით ხელში იმ ჯურით რომლითაც ბოროტი განიგмира და რომლის ხსენებაზეც მისი მიმმეძვრები ცოფდებიან მრავალ مخრივი ძინააღმდეგობის მიუხვედავად შეძლეს კეთილი ზეგავლენის მოხтена არსებულ რთულ ვითარებაში და შექმნეს პიროებები მომავალ პოლიტიკურ ареნაზე გამოსასყევად რაც ერთს მეტ პასუხისმგებლობას აკისრებს მათი როგორც პოლიტიკური ფლანგის მხრიდან პირველად გაჟღერდა ზემოთ ხსენებული სათამაშო და ნარკობიზნესის პრობლემა. გადაჭარბების garaშე შეიძლება ითქვას, რომ მათზე განსაკუთრებულად აღსრულდა პატრიარქის ციტყვები, რომ ქართლიერი არ შეეგუებოდა უკანონობის და კანონებას. რომ ლიტაცმან დრევანდელ ხელისუფალთ მიმართა, რომ მათ მისირჩევის საწინააღმდეგოდ მაイツ მიიღეს ლგბტ პროპაგاندის ხელშეمწყوبي კანონი და სამთავრობო ტელევიზიებიც აკრძალენ ამის მხარდაჭერას. გამოდის რომ პოლიტიკური პარტიების სიმრავლის მიუხედავად ქრისტიანული გადასახედიდან გვაქვს სამი არჩევანი: აშკარა ბოროტება, იმედგაცრუება და მომავლის იმედი. qualquer akidan gamomdinare dnes rotsav tskhovrobt informatsiuli teknologiebis saukuneshi artsodna danashauli stolphasia kholo vincitsis imas meti moetkhoveba gasagebia rom bevs gansakutrebit imat visats mkholot sakutari tavi arabariad sheidzleba ojakhuri mdgomareobis gamogaujirdet pozitsiis ashkara dafiksireba magram jerjerobit ashkaraobis izuleba arasebobs da kristianobashi bevri magaliti gvaqs rogorts paruli ise gantskhadebuli kristianobisa შვენთვის სიმამაცისა და ვაჟკაცობის სიმბოლო წმინდა გიორგი თავიდან მალავდა თავის სარწმუნოებას დიოკლეტიანეს წინაშე და გულში თანაუგზნობდა ქრისტიანებს მაგრამ რადგან მხოლოდ გულში წმენა არ ყმარა ამიტომ უფალმა ის შემდგომ უფრო მაღალ საფეხურზე აიყვანა და დაუდგა ჯამი როცა კაცთა წინაშეც უნდა აغيარებინა და დაემოწმებინა წეშまりტება. ასეთვე გზა განულეს წმინდა დედაშვილმა კვირიკემ და ივლიტამ. ეს გზა უნდა გაიაროს ყველა ქრისტიანმა. ამიტომ ვინც ფიქრობს, რომ არ შეიძლება აშკარად ვინმეს მხარезде დგომა და სიმპათიისა თუ ანტიპათიის გამოხატვა, უნდა იცოდეს, რომ ქრისტიანმა ფსონი უნდა დადოს არა რომელიმე პიროვნებაზე, არამედ როგორც უკვე ზემოთ ახსენე, იდეაზე. თუ ვინმე ამ იდეიდან გადაუხხვებს, ისიც უნდა იმხილოს. ხოლო როცა იდეა ქრისტიანულია, მის მხარезде დგომა ნათლობისგან დაწቀული ბოლო ამოსું თქმამდე არც უნდა გrcვენოდეს და არც უნდა გვეშინოდეს. ამიტომ ნუ მოвихიבלებით მხოლოდ მიწიერი სიკეთების დაპირებით, არამედ გვახსოვდეს უფლის სიტყვები. პირველად ეძიებდით სასუფეველსაც სათასა და სიმართლესა მისსა და ესე ყოველივე შეგეძინოთ თქვენ. ნუ გავხდებით ხვისი დანაშაულის თანაზიარნი და ამ ძიმეთويرც ნუ დავადებთ ჩვენს ძულებსა და ოჯახებს წარმავალი მიწიერის გამო ნურც იმის გამო რომ ჩვენ სირგლი ვარსებული араჯანსაღი გარემოს ზეგავლენის შედეგად ჩამოყალიბებული ჩვენი შეხედულებები შეიძლება წინააღმდეგობაში მოდიოდეს ქრისტიანულ ღირებულებებთან არ ამედ მოიყვეთთ ის რაც ღმერთს გვვაშორებს და ჩვენი პირადი შეხედულებები ობიექტური ჭეშმარიტების საცერში გავატაროთ ნურც გვერდზე გავმდგებით როგორც ტალანტის დამმარხავნი იმ მოტივით რომ თითქოს ბრძოლას მაინც არ აქვს აზრი, არამედ როგორც ჩვენი უצმინდესობა მოგვიწოდებს და პირად მაგალითსაც გვაძლევს, ყველამ დავიცვათ ჩვენი წილი საქართველოს, რადგან დღეს ესაა ჩვენი დიდგორის ბრძოლა და ბასიანი. ღმერთს ნებავს რომ იყოს ჩვენთან და ჩვენც გვენებოს რომ ვიყოთ ღმერთთან. ამინდ